Goris municipalitetis oriatas ocitalis biujetis, hardwitinazili ormuzda erti millions rasiatasi laritganis as greba. Biujetis proectis canhilva sacrebulos ertoblivi comissie bischodomaze mohta. Meri sapinasusam sahuris hemtuanelis, dalit lashazist kmit, oriatas ocitalis twis biujeci mateba, or million larzemedia. Missive ganmart ebit prioritet ebi utsulelir cheba. Masum holot caremos datsada emadeba. Biujetis irguliv shenishunevi condat deput. Oriatas Ocitlis Bugeti, Shemusalt Nazil Shiganisasra, almost 30 million crassi at acid, Zirita that Mat Eba are Tereges Catasahadis, Coepinzevis to Levasandaka Shirebuli, Sabolo Jamshi, Ori Million Shudasit Geyser, the Gasuns Alta Shedarabit, Oriatas Ocitlis Bugeti, Shemusalt Nazili, Racheba Harjut Nazis, Shiatis, almost 4 million crassi at us, Swaba 30 million. Ძირითადად ნაშთის მიმართვით არის დაბალანსებული. Ну бюджеტი ეს ცოტა ისეთი თემაა, მთავარი ძირითადი მამოძრავებელი თემა, რომელთაც უნდა იმუშაოს აღმასრულებელმა ხელისუფლებამ. Амიტომ ძალიან სერიოზულად ვეკიდებით ბიუჯეტის საკითხს, ჩვენ გქონდა შენიშვნები გუშინ დავაფიქსირეთ ფრაქციის ხდომაზე, იმიტომ რომ არის რიგი სოფლები ქალაქში, სადაც არ იყო გათვალისწინებული გზების თუნდაც საფეხმავლო გზის და სანიაღრე სისტემის მოწყობა, ეს შენიშვნები ჩვენ შევიტანეთ, დავაფიქსირეთ ჩვენი ფრაქციის ხდომაზე, ახლა კიდევ ვრცლად მოусმინეთ ქალბატონ დალიტ ლაშაძეს და საკრებულოს თუ დაუშვათ ამ გადაგზავნილი შენიშვნებით არ გაითვალისწინებენ ჩვენ რა თქმა უნდა შესაბამის გადაწყვეტილებას მივიღებთ ამასთან დაკავშირებით. Პრიორიტეტებზე გვაქვს ყურადღება გამახვილებული. Აი სადაც მაგალითად წყალის პრობლემა აქვს. Ჩვენ ახლა ბოლო პერიოდში სანამ ბიუჯეტის მუშაობას დავიწყებდით, როგორც მერიიდან ისე საკრებულოდან შეხვედრები გავაგე, თითქმის ყველა სოფელი მოვიარეთ. Და ეს ყველა პრობლემა ჩვენ ხელზე გვიდებს უკვე და აი მაგის მიხედვით გვინდა რომ ამ პრობლემების გათვალისწინებით ხალხ იქ შეიძლება ვიღაცას ქონდეს ისეთი პრობლემა რომელიც პრიორიტეტად არ ეტოლებოდა რა თქმა უნდა ესეც გათვალისწინებელია მაგრამ პრიორიტეტი რომელშიც შედის წყალი და ის მისასვლელი გზა საბავშვო ბაღთან და სკოლასთან და ასე შემდეგ ეს აუცილებელია და მე ვფიქრობ რომ აი ამის გათვალისწინებით მოხდება ის ჩვენგან წასული ასე ვთქვა ჩენიშნები და სავარაუდოდ ალბათ გაითვალისწინებენ და გვეცოცხლის ბიუჯეტი შეიძლება ითქვას რომ აი მაქსიმალურად შეძლების დაგვარეთ არის მორგებული ჩვენი მუნიციპალიტეტის მოსახლეობის პრობლემებზე მათ შორის ესე იგი ერთ-ერთი პრიორიტეტი არის სოციალური უზრუნყოფა და ჯანდაცვის მომსახურება ჩვენი მუნიციპალიტეტის მოსახლეობისა მოგეხსენებათ 2020 წლისთვის 212000 ლარი არის გაზრდილი და ფინანსება სოციალურ ჯანდაცვას და სოციალურ მომსახურებაში და აქ მათ შორის არის საზოგადოებრივი ჯანდაცვა რომელიც მიზნობრივი ტრანსფერით ხორთ ფინანსდება და ნაწილობრივ ჩვენ შევდივართ ამ დაფინანსებაში 80000 ლარით არის გაზრდილი დაფინანსება რაც მოიცავს უფასო სკრინინგს კონკრეტულად ეს შეეხება ცეჰეპატიტით დაავადებული მოსახლეობის უფასო სამედიცინო როგორც ხდომაზე აღინიშნა ბიუჯეტის 37% ინფრასტრუქტურას, 7% გარემოს დაცვას, 21% განათლებას, 5% სოციალურ მიმართულებას, ხოლო 16% წარმომადგენლობით აღმასრულებელ ორგანოს მოხმარდება. Балансებული ძირითადი პრიორიტეტები განისაზღვრა ტრადიციულად რაც 19 წელში იყო შენარჩუნებულია უბრალოდ მოხდა ის რომ გამოიყო და თვალსაჩინოებისა და უფრო გამჭვირვალობის მიზნით კიდევ დაემატა ერთი პრიორიტეტი და დასუფთავებდა გარემოს დაცვა რომელიც 2.850.000 ლარით განისაზღვრა გამოიყო ეს ინფრასტრუქტურული პრიორიტეტი და ზოგადად გადალაგება პრიორიტეტების არის მაგალითად ინფრასტრუქტურის პრიორიტეტი 37%-ით ფინანსდება ადგილობრივი ბიუჯეტით 37 მილიონი შეადგენს დაახლოებით 15.700.000 ლარს შემდეგი არის კულტურა სპორტი პრიორიტეტი განათლება 21%-ს შეადგენს განათლების პრიორიტეტი არის კიდევ სოციალური
ზრუნველ ყოფისა და ჯანდაცვის დახმარების პრიორიტეტი, რომელიც შედარებით ნაკლებს შეადგენს, მაგრამ არის ყველა პრიორიტეტში 2019 წელთან შედარებით ზრდა გათვალისწინებული. 2020 წლის ბიუჯეტის პროექტი შენიშვნებით საკრებულოს მერიამ 25 ნოემბრამდე უნდა გადაუგზავნოს.